გაფორმდა მემორანდუმი იუსტიციის სასწავლო ცენტრს და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს შორის. მემორანდუმის მიზანია საჯარო სექტორში დასაქმებულ პირთა პროფესიული შესაძლებლობების გაძლიერება. მემორანდუმის ფარგლებში იუსტიციის სასწავლო ცენტრი უზრუნველყოფს იმერეთის, გურიის, სამეგრელო ზემო სვანეთის და რაჭა-ლეჩხუმის მუნიციპალიტეტებში დასაქმებულ საჯარო მოხელეთა გადამზადებას. ღონისძიების ფარგლებში შედგა პირველი სამუშაო შეხვედრა ზემოაღნიშნული მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან, ვისაუბრეთ ტრენინგ საჭიროებებზე და დავსახეთ მომავალი თანამშრომლობის გზები. საფუძველი ჩაეყარა ძალიან მნიშვნელოვან თანამშრომლობას ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და იუსტიციის სასწავლო ცენტრს შორის. ერთობლივი პროექტი მოიცავს საჯარო მოხელეთა სატრენინგო მომზადებისა და სწავლების პროგრამას. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ამიერიდან არის უკვე პლატფორმა დასავლეთ საქართველოში აღნიშნული პროგრამების იმპლემენტაციისთვის და ჩვენ ყოველთვის მზად ვიქნებით მსგავს პროექტებს დავუჭიროთ მხარი. მოხარული ვართ, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და საქართველოს იუსტიციის სასწავლო ცენტრს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბაზაზე განხორციელდება სატრენინგო პროგრამები. აღნიშნული ინიციატივა არის კარგი შესაძლებლობა იმერეთის მუნიციპალიტეტის 12-ვე მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეებისათვის ადგილზე თანამედროვე აკადემიურ გარემოში გაიარონ მათ საჭიროებებზე მორგებული სატრენინგო პროგრამები.